ყველას მოგესალმებით. თეთრი გიორგის წმინდა თეთრი გიორგის ეკლესიიდან მოგესალმებით. ჩემი მეუღლე ამოვიდა აი აგერ ჩემთან გვერდში მიდგას. ჩვენ ვართ აქ ეკლესიაში. უკვე ხალხი იყო, მოდის, მიდის, სანთლებს ანთებს, ჩემი პატარა ბიჭიც სანთლებს ანთებს. ეს ყველა სანთელი უკვე მოსულმა ხალხმა დაანთო. ჩვენ გავედით ახლა გარეთ, ველოდებით სხვებსაც რომ მოვიდნენ. ვნახოთ აბა ვინები არიან. ეს დედაჩემი და გამარჯობა. გაიხარეთ. წავიდეთ აქეთ ხალხი და ისე გამოგაჩენთ რა. უცბად გამოგაჩენთ და მოუვლი აქ გვერდს. აი, ესეთი რაღაცაა. ჩვენ ველოდებით ყველას, ვინც მოვა და გავესაუბრებით, გავიცნობთ ერთმანეთს. აგერ სისხლშეწირვები. გათამი დაიკლა. მე არ ვეთანხმები ამას, მაგრამ რა ვქნა აბა. ხალხი მაინც თავისას მოითხოვს. ხო. მოდი ახლა აქეთ მივიდეთ, ვკითხოთ. აბა როგორ გრძნობ თავს? მშვენივრად. როგორც არა. ეს მაგიდა მე და ლაშამ გავაკეთეთ. ხო და ქვა ამოიტანეს ლაშამ და მარინუსმა ქვა. აჰა. ხო და გადავწყვიტეთ სად უნდა დამდგარიყო ეს ქვა. აი ნახე. რა კარგი მაგიდა გავაკეთეთ. იქით. ჩემი პარკი სად არის, კაცო, ვერ ვხედავ, ვერც ნამცხვარს, ვერც არა უშავს. მგონი. არ არის აუცილებელი. აქ ხედავდოთ და რო არ გავცივდეთ, ისე დავსხდეთ. ლაშა, შენ როგორ გრძნობ თავს? ნახე რა გავაკეთე მე იმ დღეს, აქ სულ გავკაფე და რამხელა ქვა გამოვაჩინე, ნახე, ნახე. კიბეები შენ გააკეთე. ხო, ეს კიბეები მე გავაკეთე აგერ აქ. და ნახე ეს ქვა რამხელაა. ეს ქვა არ მახსოვდა, მეთქი ეს კიბეები შეიცვალაო, ხო? აქ ჯაგები სულ გავკაფე. მაგიც გამოგვადგება ძალიან კაი. არა, მშვენიერი ქვა არის. ამოვაგორებთ მაგას. აქეთაც გამოჩნდება, ეხლა გავკაფო აქ. იმდენი ქვები იქნება. მარინო, შენ როგორ გრძნობ თავს? მერაბმა იპოვა. სად? იქ. აი, შეჩაცმულია. ჩვენი იყო? ჩვენი არის, ხო. ესე იგი ბავშვმა სადღაცა დატოვა. არა, აი, ნახე ძაღლი. კბილები აქვს. ძაღლმა შეჭამა და ბავშვს დარჩა. ხო. ძალიან კაი თუ იპოვა. გელოდებით, აბა მოდით. სად ხართ? სად ხართ სიდონებო? სიდონებო, ეგრე არ არის, ე. 100 კაცამდე რო ხართ სიდონში და ერთი კაცი არ მოხვედით აქ? მარტო რამდენიმე მოხვედით? არ გამოვა ეგრე სიდონობა არა. დაგემშვიდობებით და აბა გავაგზავნოთ ჩვენ აქ საუბარი. Что решили разделить золото. Стадион взрывается овациями, а две соперницы обнимают друг друга как лучшие. სისხლშეწირვა რატოა თამარ, რომ მაგი კითხვა აქვს ადაკაცობრიობას უკვე 2000 წელია და არ ვიცი, აქვს ესე შემორჩენილია. ხო, არ მიყვარს არც მე, მაგრამ რა ვქნა, ელაპარაკე და ადამიანებს, მაგრამ იგივე არ ვიცი საიდან არის დარჩენილია ეს. თვით ეკლესიამაც კი ვერ გამი აღკვეთა ეგ. ყველას გაგვიმარჯვებს ჩვენ. არა, ვიცი.